რა მაინტერესებს, იცი? ყველა გოგო ჩემთან რატომ აგვიანებს? ძმაკაცის სოლიც კი, თან თვითონ მითხრა შემხვდიო. იმიტომ რომ უნდათ რაც შეიძლება ნაკლები დრო გაატარონ შენთან. ციგინით. იმედის, ოპტიმიზმის და კიდევ იმის ხო, სილაღის სიმბოლო ხარ ქეთუშ. აი ხო, ისეთი გაბრაზებული ვარ, ცოტა ხანი არ დამელაპარაკოთ. ჩვენზე? არა, თორნიკე, ნიკაზე. მაგრამ იმას ესე ვერ ვეუბნები. უბრალოდ ერთხელ ვუთხარი და იმან მერე ცოტა ხანი მთელი დღე მეგონაო და მართლა მუნჯივით იჯდა მთელი დღე. გავიდა ეგ შენი ცოტა ხანი. გავიდა. შევკვეთავთ რამეს. მე ვუდი და მისხი და ამას ცივი წყალი მოუტანე. გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.